ურტანიძე. აპლოდისმენტები. გამარჯობა, გამარჯობა. გამარჯობა. როგორ გრძანდებით ქალბატონო მორთულა? ეს მორთულა უკვე დროში შეიძლებოდა და ერთი 50 ლარიანი. მაპატიეთ, პირველად გავიგე ეს სახელი. მოიცა, მეც პირველად გავიგე, მაგრამ აქ რო არ წერია. მორთულა. ჩემი სახელი. ახალ წელს ეგ ფრაზა მეც გამიგია, კი. აი, კურტანიძე მორთულა. ამაზად მორთულა. 73 წლის. ხაშურის რაიონი. საქმიანობა, საქმიანობა. საქმიანობა, საქმიანობა. სად იმოგზაურებით ხაშურიდან ქარელში? ხო, საყვარელი კომედიური ფილმი მიყვარს. აუ, ეგ ფილმი, იცი როგორ მიყვარს ეგ? მიყვარს ეს ფილმია, ეს როგორ? კი, ტომ ჰენქსი თამაშობს. ტომ ჰენქსი თამაშობს. და ლევან უჩანეიშვილი. ხო, რა ვიცი, თქვენ ხომ არ გინდათ რამე გკითხოთ ჩვენ? მოდით აი გადავდეთ ეს ანკეტა და თქვენ გკითხეთ. აი, მაგალითად, არ გაინტერესებთ რამდენი შვილი მყავს? ერთი. ანუ ფაქტობრივად უპასუხა კიდეც. კი ბატონო. არა. თქვენ წააგეთ 50 ლარი, მე მყავს სამი შვილი. კარგით, ქალბატონო მორთულა, აღარ დაგაბნევთ. ისეც დაბნეული ხართ, მგონი? არ ინერვიულოთ. არა, რა მაქვს ანერვიული. დავიწყოთ. დავიწყოთ. ქალბატონო მორთულა, შესავალი თუ დრო? შესავალი არა. არ გვინდა. პირდაპირ დრო. პირდაპირ. წარმატებები უსურვოთ ქალბატონ მორთულას. 3 2 1. ქალი გამიდიდგულდა, იქიდე გადამიბრუნდა, ფარჩის გაბა შევფირდი, მაინც გადამიბრუნდა. არ იყო ცუდი. არ იყო ცუდი. რამდენად არ იყო ცუდი, 50 ლარი გაქვს, ეკა ჩაბჟილდა. ვაგრძელებთ თამაშს. ვაგრძელებთ, ხო. აბა, ეკა, სახე. 3 2 1. გაუსვი და გამოუსვი, ვითომ ჭიანურიაო. მეზობლის ქალს ხელში უახლე ის. ეკას კიდევ გაეცინა მეოთხე წამზე. 100 ლარი გაზე გეცნივა, მე მგონი მოძრაობებზე, ხო? პირველი ქალი გადამიბრუნდა, ეს მოძრაობა იყო, მეორე იყო გაუსვი და ანუ სხვადასხვა იმით რო იწყება მოძრაობა. ნახოთ როგორ განვითარდება. 100 ლარი თქვენია, მივცეთ და წავიდეს. ვაიც. 200 ლარზე ვთამაშობთ. ისე ხო არ დაფიქრდებოდით, მართლა 100 ლარს ხო არ აიღებდით? არა, 100 ლარს გულში ჩამოვიდია. მართალია. სახლა სათქმელი ბევრი მაგდა. ხო, მაგრამ აი მოგზაურობა რო გინდათ, ქარელში 100 ლარად? 100 ლარად ხაშური და ქარელში უპრობლემო, ბოინგით. ყველაფრით შეიძლება. გალბატონო მორთულა, ჩავართო დრო. 3 2 1. პარახოდი მიდის, მოდის ქანახოს. ჩემი გოგო ეკას გაეცინა. პარახოდი მიდიოდა თარითა, ლამაზ გოგოს დავეჯახე თავითა. ანუ ეკამ გამოიწყო, მოძრაობა ამოიკითხაო. კარგია, გილოცავთ. 200 ლარი გაქვთ. და ეკაც იცინის და იცინის ხან მესამე წამზე, ხან მეოთხე წამზე. წინ 400 ლარია. აბა დავფიქრდეთ. რაღაც პროგრამა მინიმუმი გააქვთ, აი მაგალითად ჩამოვედი 200 ლარისთვის, ან 400 ლარისთვის. ქალბატონო მორთულა. თუ კითხულობთ და არ მისმენთ. აი. ხო, ანუ კითხულობთ და არ მისმენთ. და ეს წავიკითხო ბაცი. ვაგრძელებთ თუ არა? ვაგრძელებთ. ეკა. ბატონო. სახე. ალეკო სახე. 3 2 1. იდიდე მარად ჩემო სამშობლო, გმირთა გერახარ გაუქრობელი. ქვეყანას მიეც დიდი სტალინი. ის გაეცინა? ხალხთამონობის მინდა გავამეორო? მომეღუტუნა აქ კაცო, არ ესე იფხარ მე რა თუ რა შვები. გაგეღიმა ეკა, ვიღუპებით. საქართველო ვიღუპება ეკა. გაგეღიმა. გილოცავთ ქალბატონო მორთულა, თქვენი ჯიბე 400 ლარით მორთულა. აი, კარგად გავიქნე. კარგი იყო. კარგი იყო. 1000 ლარზე ვითამაშებთ? არა. რატო არა? რატო არა? უესველი გაეცინება. 400 ლარი მოიგო ქალბატონმა მორთულამ, რაღაც მოძრაობა. ჩემი ბრალია. ეკას წყალობით, რა თქმა უნდა, მაგრამ კარგად დაფიქრდით, რა, მე ასე მგონია. არა, მე ვამთავრებ. აბა მე გავაგრძელო. მე ვამთავრებ, შენ გააგრძელე. კარგი, თქვენინება 400 ლარს დავჯერებთ. დაიღოთ სულ. მოკლედ, ქალბატონო ეკა მოგცემთ. აი ეს გაიხარეთ და წარმატებები. კარგად. კარგად. ძალიან დიდი მადლობა რუსთავიორს. ყველას ვუსურვებ, რომ მოვიდეს, მოიგოს და წავიდეს გახარებით. კაი, 400 ლარი გაფრინდა სისილოვანი სეიფიდან. ალბათ როგორც დაპირდი.